Ukrainis შეიარაღებული ძალები უახლოეს დღეებში დამატებით ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებს მიიღებენ. Საუბარია როგორც ტაქტიკურ, ასევე სტრატეგიული დანიშნულების სისტემებზე. Კომპლექსური საჰაერო თავდაცვის საშუალებები მოიცავს როგორც პატრიოტებს, ასევე ნასამსის, ჰოუკის, აირის თის და გეპარდის სისტემებს. გადაწყვეტილება მიღებულია. ნატოს ვაშინგტონის სამიტის მიმდინარეობისას თეთრმა სახლმა ხუთი ქვეყნის პირველი პირის ერთობლივი განცხადება გააგრძელა. Joe Biden-ი, გერმანიის კანცლერი Olaf Scholz-ი, ნიდერლანდების ახალი პრემიერ-მინისტრი Dick Schoof-ი, იტალიის პრემიერ-მინისტრი Giorgia Meloni და რუმინეთის პრეზიდენტი Klaus Iohannis-ი უკრაინის პრეზიდენტთან ერთად აცხადებენ. მზად ვართ უკრაინას მივაწოდოთ დამატებითი საჰაერო თავდაცვის საშუალებები, რადგან ის თავს იცავს რუსეთის მიზანმიმართული იერიშებისგან, რომელიც მიმართულია უკრაინული ქალაქებისა და მშვიდობიანი მოსახლეობის მიმართ. ვაცხადებთ, რომ ერთობლივად მივაწოდოთ უკრაინას დამატებითი სტრატეგიული საჰაერო თავდაცვის სისტემებს, მათ შორის პატრიოტის სისტემებს ამერიკისგან, გერმანიისგან და რუმინეთისგან, ასევე ამავე საჰაერო თავდაცვის სისტემების კომპონენტებს ნიდერლანდებისგან და სხვა პარტნიორი ქვეყნებისგან. Ukraina საჰაერო თავდაცვის იტალიურ სისტემებს გადასცემს იტალიას. საუბარია ასტერის ტიპის სტრატეგიულ სისტემაზე. კოორდინაციაში ვართ უკრაინის ხელისუფლებასთან, რომ ეს სისტემები სწრაფად განთავსდეს პოზიციებზე. ნატოს ვაშინგტონის სამიტს დროში დაემთხვა კრემლის მიერ მასირებული სარაკეტო იერიში უკრაინის დიდი ქალაქების წინააღმდეგ. იერიშები არ წყდება. მაგალითად, კრემლის საოკუპაციო არმიამ ბოლო 24 საათში 61 საჰაერო იერიშის დროს 98 ერთეული მართვადი ბომბი გამოიყენა. Роланд Рейганის საპრეზიდენტო ფონდსა და ინსტიტუტში სიტყვით გამოსვლისას უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ კიდევ ერთხელ მოითხოვა ნებართვა, რომ გამოიყენოს დასავლური შეიარაღება რუსეთის სიღრმეში სამხედრო მიზნებზე ზემოქმედებისთვის. Магалитат რომ ავიღოთ ხარკივი, თვეში დაახლოებით 3500 მართვად პლანირებად ბომბს გვესვრიან. როგორ ისვრიან რუსები ამ მართვად ბომბებს? ავიაციის გამოყენებით. საიდან ოპერირებს ავიაცია? ბაზებიდან. ვიცით ეს ბაზები კი? თუ კი ჩვენ გვექნება ასეთი სპეციალური იარაღი, გარკვეული ამ კატეგორიის იარაღი გვაქვს და თუ შეგვეძლება ეს გამოვიყენოთ რუსეთის ტერიტორიაზე ამ სამხედრო სამიზნეების წინააღმდეგ, ამის უფლება თუ გვექნება, რა თქმა უნდა, ჩვენ დავიცავთ მშვიდობიან მოქალაქეებს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ უკრაინა ნატოს ვაშინგტონის სამიტის შემდეგ ძალიან ძლიერ დახმარების პაკეტს მიიღებს. გამომდინარე იქიდან, რომ რუსეთის საოკუპაციო არმია მიზან მიმართულად ანადგურებს უკრაინის ენერგოობიექტებს, ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერი მეთიუ მილერი აღნიშნავს, რომ დახმარების ახალი პაკეტი არ იქნება მხოლოდ სამხედრო შინაარსის. როგორც ვიცით, ჩვენ უკრაინას მნიშვნელოვანი დახმარება გაუწიეთ ჯერ კიდევ ომამდე. ეს გაგრძელდა მთელი ომის მსვლელობისას და არ იყო მხოლოდ უსაფრთხოების ნაწილში დახმარება. თუმცა ამ უკანასკნელს უფრო დიდი ყურადღება ექცეოდა. ასევე ვეხმარებოდით უკრაინას ეკონომიკის გაძლიერებაში, ვეხმარებოდით კიევს ელექტროქსელის აღდგენის საკითხში, ისევე როგორც სხვა ობიექტების აღდგენაში, რომლებიც რუსული სამიზნეები გახდნენ. უკრაინის საკითხზე შეხვედრები ახლაც მიმდინარეობს და ჩვენ გვექნება მნიშვნელოვანი სამხედრო, პოლიტიკური და ეკონომიკური გადაწყვეტილებები ამ სამიტის განმავლობაში. ფრონტის ხაზზე კი ვითარება კვლავ რთულია. Украинის შეიარაღებული ძალების ინფორმაციით, ერთ დღეში 147 საბრძოლო დაპირისპირება მოხდა. განსაკუთრებით აქტიურია კვლავ დონეცკისა და ხარკივის მიმართულებები. რუსულ სამხედრო ბლოგებზე ვრცელდება ინფორმაცია, რომ უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა დრონებით იერიში მიიტანეს რუსეთის ტერიტორიაზე. ომის შემსავლელი ინსტიტუტის მონაცემებით, უკრაინის თავდაცვის ძალების სამიზნეები ბელგოროდის, კურსკის, როსტოვის, ასტრახანისა და ვოლგოგრადის ოლქებში მდებარეობდა.